Orivalta da ori kuqnis produktsia 2008 qlis avgustos omis shemdeg akhalgorshi savaqro obyektebi isev dzvelegurat funktsionirebs. Rayonshi zogi magazia Tbilisidan shesuli produktsiit maragdeba, zogi ki Vladikavkazidan. Shesebamisat qidva gaqvida rusul rubshi chxdeba da kartul arshits. Rogoria dghevendeli akhalgoris savaqro obyektebi da tskhovreba okupirebul zonashi. Gazet rezonansis jurnalistis Mari Otarashvilis reportaji spetsialurat metkhre arkhistvis. Folkloristi Rezo Chocheli 2008 წლის აგვისტოს ომამდე და ომის შემდეგაც ახალგორის ბაზრი შესასვლელში ზის და ძველებურად უკრავს. აქ თავის ხელნაკეთ ფანდურებსა და ხის კოვზებს ყიდის. ეხლა უყურებ ხოლმე ეს ლადები. აი ეს რამე მას აქვს 7, ემა კიდე 12. ემა სახლო აქვს და და აი უყურებ ხოლმე. არა არა, უშინაურებია, ჩაბარებული მაქვს. ომის შემდეგ ახალგორის ბაზარში არაფერი შეცვლილა. ყოველკვირა დღეს დილითადრე ახლომდებარე სოფლებიდან, ლარბისიდან, ბოლიდან, მოსაბრუნიდან ძველებურად ჩამოდიან და რძის ნაწარმს, ხილს, ბოსტნეულს ყიდიან. ბაზარი ძალიან კაი ბაზარია. სადარ არის? ყოველკვირას არის. ყოველკვირას არის, ყველაფერიც არის. ახალგორის რაიონულ ცენტრში სულ 10-მდე მაღაზია, მაგრამ 3 მთლიანად რუსული პროდუქტით მარაგდება. პროდუქცია კი ვლადიკავკაზიდან შემოდის. საქონელი იყიდება როგორც რუსულ რუბლზე, ასევე ქართულ ლარზე. რუსეთიდან შემოდის ეს პროდუქცია და როგორც ვიცი, აი ეს რაც შემოსული არის ამ მაღაზიაში ქართული პროდუქცია იყიდება. ფასად რუბლით აწერია და ლარით. მაღაზიის მფლობელები გელა და ბესო მახარაშვილები კამერასთან ლაპარაკს ერიდებიან. გამყიდველი კი ამბობს, რომ რაიონში ხალხის სიმცირის გამო კარგი ვაჭრობა არ არის. თუმცა უკვე ზაფხულია და წერომაში მცხოვრები ახალგორელებიც მშობლიურ რაიონს სტუმრობენ. საკუთარ სახლში უკვე დასასვენებლად ჩასულები ან რაიონის პარკში ერთობიან, ან მდინარე ქსანზე გრილდებიან.